ავტოსაგზაო შემთხვევა გაქვთ? მისტერ რექსი მზად არის, დაგეხმაროთ. ფეხსაც არ მოიცვლის. ასე ეციან აქაურმა ქალბატონები. მოგაჩერდებიან და მორჩა. ხექსაიდან გაიცეთ მისტერ რექსი. სანდრო, მაგათ კარგად ვიცნობ. ევოლუციურად არც თუ ისე შორს ვართ ერთმანეთისგან. ნელა, ნელა. ჯანდაბა, ეს რა მომივიდა? მისტერ რექს, რას აკეთებთ? რას და ვითვლი? მანქანა ხო დაზღვეული გყავს? ხო და ასეთი პატარა ავარიის დროს ანაზღაურებას ადგილზევე იღებ. ჯიპიაი ჰოლდინგი, დაზღვევა რომელიც გყავს. ლამაზო, ცეცხლს ეთამაშები. შენს ადგილას ჯანმრთელობას დავასხვევდი. პროცედურებთან დაკავშირებული პრობლემები გაქვთ? მისტერ რექსი მოაგვარებს. შუკი ჩაგრია. მისტერ რექს? დიახ. უმადურობაში ნუ ჩამოგვართმევთ, მაგრამ იქნებ უკეთესი იყოს თქვენ სახლში წახვიდეთ და ჩვენაკ დავრჩეთ. მარტო. ვერ გავიგე. ორი დღე ერთად გავატარეთ. ავარიის მერე პოლიციაში თქვენ მაგივრად მეწავედი. მერე პროფილაქტიკაში. დოკუმენტები შეგიგროვეთ. ბოლოს ერთადაც ვისადილეთ. მე მეგონა ერთი ოჯახი ვიყავით. არა. იცით, იქნებ რა საქმე გვაქვს? რა საქმე? მე ვერ დაგეხმარებით? ვერა. ავტოსაგზაო შემთხვევებთან დაკავშირებულ ყველა საკითხს მოგიგვარებთ GPI სერვის ჯგუფი. GPI ჰოლდინგი, დასხვევა რომელიც გყავს.